მიუხედავად იმისა, რომ ესე შეყვარებული ვიყავი ჩემ მშობლებზე და რაღაცა, ცოტა ვიჩქარე ცოლის შეერთვა და 22 წლის ვიყავი უკვე ოჯახს რომ მოვეკიდე და კი მითხრა მამაჩემმა, ნუ ჩქარ რაღაცა და მერე ეს ჩამრჩა, იმიტომ მიყვარდა ეს ჩემი მეუღლე, რომელიც შევერთე ერთ სკოლაში ვსწავლობდით. ხო და სულ ვეჭვიანობდი, რომ იმის ჯინაზე, ახლა დედაჩემი და ქალები უფრო ისინი არიან, არ მალავენ, თუ ეწყინებოდა რამე, წაიკამათებდნენ რაღაც. ხო და ეს მამაჩემი რო ჩუმდებოდა, უკვე მე ნერვიულობდი? ხო, ხედავ როგორ იცლება. ხო და მერე ბავშვი რო გამიჩნდა, ვგიჟდებოდი რომ მოვიდოდა მამაჩემი და ულვაშები ქონდა და ყველგან რო კოცნე და იმიტომ ულამაზესი ბავშვები იყვნენ და ყველა ბავშვი ულამაზესია და შენი ხო ყველას ჯობია რა თქმა უნდა. რა და რა ვიცი მერე იქ სოფელში სულ დაყავდა ხელით, იქ ჩემთან მდინარე ჩამოდის ცხელი წყალი იქ ანკესები ქონდათ რაღაცა თევზის ჭერაც დაანახეს რა და დღესაც ბავშვები ისე იგონებენ ამ მამაჩემს, რომ ძალიან ტკბილა და მეც ესე მერე ნელ-ნელა ამ კარგი შვილობიდან ვეცადე კარგი მამა ყოფილიყავი, მაგრამ ისე არ გამომივიდა როგორც. არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ესენი მეფერებიან და მანე ეხლა მიჭის უკვე ასაკში რო შევედი რაღაცა სულ ცდილობენ რომ გამიიოლონ.